აღარ შემიძლია რა, ახლა თქვენ უნდა თქვათ ვინ არის ჩვენ შორის მართალი. მე და ქრისტიმ გადავწყვიტეთ, რომ ვიყიდოთ ახალი მანქანა და ქრისტი მაძალებს, რომ ვიყიდოთ ვარდისფერი სმარტი, როცა მე ვეუბნები, რომ ვიყიდოთ რამე დიდი ჯიპი და რა თუნდა ეს სმარტი. უყურე, მის მიერ სმარტი უნდა ვიყიდოთ აუცილებლად. შედი იმ ოთახში, ნუ მელაპარაკები საერთოდ ქრისტი. ყავს გიორგი მანქანა და პატარა სმარტი არ ქრისტი სმარტი საერთოდ მანქანა არ არის, მანქანა არის ნებისმიერი სხვა სმარტის გარდა ქრისტი. ეს შენთვის არა, იმიტომ შენ ვერ ჩაიტევი. ქრისტი ველოსიპედიც კი ჯობია შენ სმარტს ქრისტე, მით უმეტეს წარმოიდგინე როგორ შეიძლება მე, ეს წვერებიანი არსება გადმოვიდე ვარდისფერი სმარტიდან, ქრისტინე. აი მე გია იცი როგორ მოგიხდება? არ არსებობს ქრისტი უბრალოდ რომ ვარდისფერი სმარტი მე მომიხდეს ქრისტი, ანუ ვერ მომიხდება უბრალოდ. მოგიხდება. ქრისტი დიდი მანქანა არ ჯობია, ანუ რად გვინდა სმარტი გეკითხები, ანუ ჩანთასაც რო ვერ ჩადებ, რად გინდა ეგეთი მანქანა? ისე კარგად ჩაეტევა, რომ აი რა ვიცი, შენც ჩაგდებ ჯერისაც და ორეოსაც რა. შედი და გაიბუტე რა, ისევ თავი დამანებე ქრისტი, ანუ არა. მიშველეთ ხალხო რამე რა სმარტი დაწერეთ კი არა, მიხიდე სმარტი მე. კომენტარებში დაწერეთ რომ სმარტი არ გვჭირდება, არაფერში არ გვჭირდება სმარტი. გვჭირდება. არ გვჭირდება.